დღესდღეობით ტექნოლოგიების გარეშე ადამიანებს ცხოვრება ვერ წარმოუდგენიათ. თანამედროვე ინოვაციურმა გამოგონებებმა კომუნიკაცია უფრო მარტივი და ყველასათვის ხელმისაწვდომი გახადა. ტექნოლოგიურ სამყაროში სელფი გახდა სწრაფი კომუნიკაციის კომფორტული და ოპერატიული მეთოდი, რომელიც ხას უსვამს ადამიანის ინდივიდუალურობას. Selfie ავტოპორტრეტული ფოტოსურათია, რომელიც როგორც წესი გადაღებულია ხელში მოთავსებული ციფრული ან მობილური ტელეფონის კამერით. Დღეს მსოფლიოში, მათ შორის საქართველოშიც, ბევრი ადამიანი სელფომანიითაა შეპყრობილი. Ხშირ შემთხვევაში სელფისთვის აუცილებელი სულაც არ არის ტელეფონს ჰქონდეს წინა კამერა, რადგანაც ფოტოების გადაღება სარკეშიცაა შესაძლებელი. Selfie-ის გადაღება ეს არის გამარტივებული ფორმა, ვთქვათ, ავტოპორტრეტის ერთ-ერთი ნაირსახეობა. Ну არის მოსაზრება, რომ ხელს უწყობს საკუთარი თავის წარმოჩენას და ურთიერთობების გაღრმავებას. Დღეს სელფის საკუთარი იმიჯის წარმოსაჩენად ყოველი ფეხის ნაბიჯზე იღებენ. Მაგალითად, ავტომობილის მართვისას, საჭმლის ჭამის დროს, სახლიდან გასვლისას, მაღაზიაში შესვლისას და ასე შემდეგ. თავდაპირველად, როდესაც სელფომანია საქართველოში ფეხს იკიდებდა, სელფები მოდურად არ ითვლებოდა და სელფომანებს ხშირად აკრიტიკებდნენ. თუმცა ცდუნებას ვერც სელფის კრიტიკოსებმაც გაუძლეს და ალბათ რთულია დღეს საქართველოში მოგზევნოთ ადამიანი, რომელსაც ერთი სელფი მაინც არ აქვს გადაღებული. Სოფლიოში პირველ სელფად ითვლება 1839 წელს რობერტ კორნელიუსის მიერ გადაღებული ფოტო. მისი შემდგომი სელფი კი დათარიღებულია 1900 წლით, როდესაც ედვარდის ეპოქის ქალბატონი თავისთავად სარკეში სურათს უღებს. რაც შეეხება კვლევებს სელფისთან დაკავშირებით, ჯორჯიის შტატის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის მიერ ჩატარებულია ერთი საინტერესო ექსპერიმენტი, რომელმაც აჩვენა, რომ სოციალურ ქსელში უფრო პოპულარულია ადამიანის სახის სურათები, ფოტოები, რომელზეც სახეები ჩანს. 38%-ზე მეტი შანსი აქვს მოწონების მიღების, ვიდრე სხვა სურათებს. Სულ რამდენიმე წლის წინ გავრცელდა მოსაზრება, რომ სელფის გადაღება ფსიქიკურ აშლილობად ითვლება. თუმცა ეს ინფორმაცია არ შეესაბამება სიმართლეს და მხოლოდ ჭორის დონეზე რჩება. Სელფის გადაღება ფსიქიკურ აშლილობად დღესდღეობით ასე მეცნიერულად არ არის დადასტურებული, იმიტომ რომ ფსიქიკური აშლილობა ეს არის დარღვევა. Da, unda აუცილებლად იყოს მეცნიერული კვლევების საფუძველზე, unda მიენიჭოს ასეთი დარღვევის ფორმატი და დღესდღეობით ესეთი ტერმინი, როგორც დაავადება, არ არსებობს. Ამას ჭირდება უბრალოდ წლები, 10 წლეულობა არის საჭირო, რომ მიენიჭოს რაღაც ფსიქიკური დარღვევის სტატუსი. Teoriul doneze mețnierb ma selfomanebis mentaluri ashlilobis sami forma gamuavlines. Esenia, demokratiuli selfomania, rodesac dghis ganmavlobashi minimum 3 jer igebt fotos, magram mas socialur kselshi aratavsebt. Mtsvave selfomania, rodesac dghis ganmavlobashi minimum 3 jer igebt fotos da qvela matgans socialur kselebze twirtavt. Da kronikuli selfomania, ukontrolo suruili dghis ganmavlobashi ramdenjerme gadaigo foto da minimum 6 მაინც გაუზიარო სოციალური ქსელის ვირტუალურ მეგობრებს. Selfi ეს არის თვითშეფასების ამაღლების ერთ-ერთი ფორმა. Მეცნიერების ინფორმაციით ამ ფსიქოლოგიური დარღვევის განკურნების მეთოდი არ არსებობს, მაგრამ ისინი მიიჩნევენ ერთ-ერთი გზა, რომლის საშუალებითაც შეიძლება განიკურნონ, ეს არის ქვეცნობიერის თერაპია. Არის მოსაზრება, როდესაც ეს ხშირად დღის განმავლობაში ადამიანს უჩდება საკუთარი ესეთი არაკონტროლირებადი სურვილი, რომ გადაუღოს თავის თავს და განათავსოს სოციალურ ქსელში, ან არ განათავსოს სოციალურ ქსელში, უბრალოდ ეს არაკონტროლირებადი სურვილი როდესაც არის, ეს შეიძლება მივამსგავსოთ ობსესიურ კომპულსიურ აშლილობას. Ეს არის აკვიატებული აზრები და აკვიატებული მოქმედებები. Da, amis dadzleva უკვე თვითონ ადამიანს, უბრალოდ ხარისხს გააჩნია, აი რა რაოდენობით აკეთებს მაგას და ვეღარ აკონტროლებს საკუთარ თავს. Თვითონვე როდესაც წუხდება, აღარ მოწოს, მაგრამ მაინც აკეთებს, მაშინ შეიძლება ეს ობსესიურ კომპულსიური სტატუსი მიენიჭოს ამას, როგორც ვთქვათ, სხვა აკვიატებული რაღაცა მოქმედებები, როდესაც არის სხვა აკვიატებული აზრებიც, აი უბრალოდ ეგეთ ფორმატ შეიძლება მიჩნეულ იქნას და ამას რა თქმა უნდა ჭირდება ფსიქოთერაპია, იმიტომ რომ თვითონ ადამიანი ამას ვერ ძლევს. Ერთი სიტყვით, სელფი შეიძლება ჩაითვალოს საკუთარი იმიჯის წარმოჩენის მარტივ და სწრაფ საშუალებად. Იგი ახლა პოპულარობის პიკზეა, მაგრამ შესაძლებელია რამდენიმე წელში საერთოდ არამოდური გახდეს, თუმცა ეს ჯერ მხოლოდ ჰიპოთეზაა.
Tere yam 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 t